მოგესალმებით. დღეს 7 ივნისია, უყურებთ კურიერს. 10 საათზე ახალ ამბებს მარიკა გოცირიძე გაგაცნობთ. Partia Kartuli ოცნების წევრებს, პარლამენტის წევრებს, სამართალდამცველებს, კერძო პირებს და მათ ოჯახის წევრებს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სავიზო შეზღუდვები დაუწესა. Ამის შესახებ ცნობილი ღამით სახელმწიფო დეპარტამენტში პრესპიკერის მიერ გამართულ ბრიფინგზე გახდა ცნობილი. საქართველოს 30-მდე სანქცირებული მოქალაქის ვინაობა უცნობია მეთიუ მილერის განმარტებით. Სავიზო მონაცემები კანონით კონფიდენციალურია, ამიტომ პერსონებთან დაკავშირებით რაიმე დონის დაკონკრეტება შეუძლებელია. შეერთებული შტატები კვლავ ღრმად შეშფოთებულია ქართული ოცნების ანტიდემოკრატიული ქმედებით, ასევე მათი ბოლოდროინდელი განცხადებებისა და რიტორიკის გამო. ეს ქმედებები საქართველოს ევროპულ მომავალს რისკის ქვეშ აყენებს და ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციასა და ქართველი ხალხის სურვილებს. დღეს ამ პოლიტიკის ფარგლებში ჩვენ ვდგამთ ნაბიჯებს, რომ დავაწესოთ სავიზო შეზღუდვები საქართველოს ათობით მოქალაქის მიმართ, მათ შორის იმ ინდივიდების წინააღმდეგ, ვინც პასუხისმგებელია ან არის თანამონაწილე, ან არიან მათი ოჯახის წევრები საქართველოში დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრაზე. მათ შორის პასუხისმგებელია შეკრების თავისუფლებისთვის ძირის გამოთხრისთვის, მშვიდობიან დემონსტრაციებზე, ძალადობრივ თავდასხმებზე, სამოქალაქო საზოგადოების დაშინებაზე, დეზინფორმაციის განზრახ გავრცელებაზე საქართველოს მთავრობის დავალებით. სავიზო შეზღუდვების ეს პირველი პაკეტი მოიცავს ქართული ოცნების წევრებს, პარლამენტის წევრებს, სამართალდამცველებსა და კერძო პირებს. ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ საქართველოს ლიდერები გადახედავენ თავიანთ ქმედებებს და გადადგამენ ნაბიჯებს, რათა წინ წასიონ თავიანთი ქვეყნის დიდი ხნის დემოკრატიული და ევროატლანტიკური მისწრაფება. მაგრამ თუ ასე არ მოხდება, ამერიკის შეერთებული შტატები მზადაა დამატებითი ქმედებები გაატაროს. სახელმწიფო დეპარტამენტის სავიზო შეზღუდვების დაწესებას ეხმაურება ამერიკელი სენატორი ჯინ შაჰინი. მისი განმარტებით კონგრესში წარდგენილი ორპარტიული კანონპროექტი ქართველი ხალხის აქტი ამ შეზღუდვებს მუდმივს გახდის. შტატების სანქციებს სოციალურ ქსელში ეხმაურებიან მმართველი გუნდის წევრები. კანონისთვის ხმის მიცემის გამო პარლამენტარის დასანქცირება არ გამოვიდოდა და დემოკრატიის უგულებელყოფა, შეკრების თავისუფლების დარღვევა სამოქალაქო სექტორზე, თავდასხმა, დეზინფორმაცია და რიტორიკა, ეს საფუძვლები მოიშველია მეთიუ მილერმა, რომ ვუსმენდი მეგონა 2003-2012 წლებზე საუბრობდა. ყველაფერი კიდევ უფრო გასაგები გახდა, წერს გიორგი ჩაკვეტაძე. მე არ ვიცი პირადად მემეხება თუ არა ეს სანქციები, მაგრამ თუ მეხება ან მომავალში შემეხება, ეს კიდევ ერთხელ მარწმუნებს, რომ აბსოლუტურად სწორად მოვიქეცით მეც და ქართული ოცნების ყველა დეპუტატიც. მართალ საქმეს სანქცია ვერ შეაჩერებს, ვკითხულობთ ირმა ზავრადაშვილის პოსტში. სანქციების საკითხს ეხმაურება ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეც. ამ წუთამდე გაურკვეველი მანიპულაციების სანქციებით, აი ასეთ მესიჯებს და ხალხს ასაზრდოებს, წერს სოციალურ ქსელში მაკაბოჭორიშვილი დეპუტატი. პოსტთან ერთად მისთვის მიწერილი შეურაცხმყოფელი შინაარსის შეტყობინებების ფოტოს საცაქვაყნებს. კანონი უცხოური ჩარევის წინააღმდეგ, რომელიც საფრანგეთის პარლამენტმა საბოლოოდ დაამტკიცა ოპოზიციის შეფასებით, მკვეთრად განსხვავდება საქართველოში მიღებული უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონისგან. პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ფრანგული კანონი მხოლოდ იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს ეხება, რომლებიც უცხო ქვეყნის დავალებით მოქმედებენ. არის მთელი შესაბამისი სამუშაო კანონის მიღებამდე, როდესაც ერთწლიანი საგამოძიებო კომისია დადგინდა პროვად გაწყობილი ქვეყნების პირდაპირი მოქმედება ფრანგულ დემოკრატიაზე და ახ არის მათ შორის ანალოგიური მუხლი, რომ ეს ვრცელდება არა ყველა არასამთავრობო ორგანიზაციაზე, რომელიც დაფინანსებას იღებს უცხოეთიდან, არამედ უცხოეთის დავალებით მოქმედ ორგანიზაციებზე და დათქმებით არის ევროკავშირის ქვეყნები გამორიცხული. საფრანგეთი ემსის რეალ რეალურ გავლენებს და აზღვევს ფრანგულ დემოკრატიას და ფრანგულ პოლიტიკურ სისტემას რეალური საფრთხეებისგან და ქართული კანონი რეალურად ებრძვის იმ ხალხს და იმ სახელმწიფოებს, რომელიც რეალურად არიან ჩვენი სუვერენობის მხარეს. ამიტომ ფრანგულ და ქართულ კანონებს მე სავსებით არ შევადარებდი ერთმანეთს. მათი მიზნობრიობა, მათი კონტექსტი და მათი პოლიტიკური სულისკვეთება არის რადიკალურად განსხვავებული. საფრანგეთის პარლამენტის მიერ უცხოური ჩარევის წინააღმდეგ მიღებულ კანონს აფასებენ მმართველ გუნდშიც. უმრავლესობის წარმომადგენლების სუბიექტურ დამოკიდებულებასა და ორმაგ სტანდარტებზე საუბრობენ. მათთვის გაუგებარია, რატომ გახდა მსგავსი კანონი კრიტიკის საგანი საქართველოს შემთხვევაში. სახელისუფლებო გუნდში მასაც ამბობენ, რომ საფრანგეთის პარლამენტის მიერ მიღებული კანონი გაცილებით უფრო მკაცრია, ვიდრე ქართული კანონი.
მე შეეფასებინოს, რომ გარე ჩარევებისგან თავის დაცვის და გამჭვირვალობის ინიციატივა ყოფილიყო ფრანგული დემოკრატიისთვის შავი დღე. ის მახსენდება, რომ ვინმეს დაიწყო საუბარი სავიზო შეზღუდვებზე საფრანგეთის ქვედა თუ ზედა პალატის წევრების მიმართ. შესაბამისად, ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ უსამსხავს, როგორი სუბიექტური და ტენდენციური იყო ის შეფასებები, ასაც ჩვენ საქართველოს მაგალითზე ვისმენდით და ესტოვებთან მხოლოდ და მხოლოდ ორმაგი სტანდარტის განცდას. საფრანგეთში მიღებული კანონი არის გაცილებით უფრო მკაცრი, ვიდრე ჩვენი კანონი. იქიდან გამომდინარე, რომ საფრანგეთის კანონი ითვალისწინებს დეკლარირებას ფიზიკური პირებისგანაც, რომელიც სადაც ჩვენი კანონი როდესაც ამას არ ითვალისწინებს, და საფრანგეთის კანონი ასევე ჩვენი კანონისგან განსხვავებით ითვალისწინებს სისხლის სამართლის პასუხისგებლობასაც. შესაბამისად, საფრანგეთის რა თქმა უნდა ლოგიკურია, რომ ზრუნავს თავისი ქვეყნის სუვერენიტეტის გამყარებაზე და ზუსტად იგივე თვით დაკავებულები ჩვენს. ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ საკანონმდებლო პაკეტი პარლამენტის ბიუროს ორ შაბათს წარედგინება. ერთი ძირითადი და 18 გამომდინარე კანონპროექტისგან შემდგარი პროექტი საკანონმდებლო ჩარჩოში აქცევს ქორწინების შულადაყვანის და სქესის შეცვლის პროცედურას, ასევე ზღუდავს ეგრეთ წოდებულ LGBT პროპაგანდას. ოპოზიცია კანონპროექტის შინაარსში შესვლას არ აპირებს. მმართველ გუნდში კი აცხადებენ, რომ ქვეყანაში ადამიანის უფლებები დაცულია, ახალი ინიციატივით კი ხელისუფლება საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობის ნებას სრულებს. ყველაფერი შემოგდებული, რომ ის უბრალოდ ხალხმა ილაპარაკოს იმაზე, რაც მათ მნიშვნელოვანი არის. არ გონია, რომ ჩაქვეყანაში რაღაცა ხალხი აწინავს LGBT პროპაგანდის გამო. ამიტომ მე სერიოზულად ამ კანონს ვერ მიუდგები, შინ არსობრივად რაიმე განხილვას ამ მავნებლობის აღარ. ჩვენ ვალდებული ვართ, რომ აღვასრულოთ საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობის ნება, რომ ჩვენი მომავალი თაობა, ჩვენი შვილები იყვნენ დაცული ყოველგვარი პროპაგანდისგან. მაგრამ აქ მე მინდა დავძინო, რომ ეს არ ეხება როგორც ჩვენი ოპოზიცია აპელირებს ახლა, რომ არიციან როგორ გაემიჯნონ ამ თემებს, რომ აპელირებენ, რომ ეს ადამიანის უფლებებს შეეხება, მინდა ვკაფიოთ უთხრა საზოგადოებას, რომ ადამიანის უფლებები არის უმაღლეს დონეზე დაცული, ჩვენ 2012 წლიდან დღემდე და ასე გაგრძელდება. ტერორიზმის საქმეზე დაკავებული ორი მამაკაცის აღკვეთის ღონისძიებაზე, რომელთა ვინაობაც კურიერმა ექსკლუზიურად გაარკვია, სასამართლო დღეს იმსჯელებს. წულუკიძეს და ვინმე ლავასოღლის გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლ საწინააღმდეგო შეძენა შენახვას ედავება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ ტერორისტულ დანაშაულებზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში ამოღებული ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი, პისტოლეტები, ხელყუმბარები და ტერორისტული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფო სიმბოლიკიანი დროშები. უფლებადამცველები დღევანდელ პროცესზე გირაუს შუამდგომლობის დაყენებას გეგმავენ, თავად ბრალდებულები კი დუმილის უფლებას იყენებენ. დაცვის მხარეს გვექნება შუამდგომლობა უცილობად გირაუსთან დაკავშირებით. ვაპირებთ 10,000 ლარის ოდენობით და ასევე კანონით გათვალისწინებული დამატებითი ღონისძიებები არსებობს, რომელიც შეიძლება დააკისოს მოსამართლემ ბრალდებულს. ასევე ფიქრობთ, რომ არის იმის შანსი, რომ მოსამართლემ შეუფარდოს გირაო. უკრაინაში ომი გრძელდება საჰაერო განგაში რამდენიმე ოლქში დრონებითა და ფრთოსანი რაკეტებით იერიშის გამო ჩაერთო. ღამით საჰაერო იერიშის შედეგად ხანძარი გაჩნდა კიევის ოლქის ერთ-ერთ სამრეწველო ობიექტში. აფეთქებები იყო ოდესაშიც, რამდენიმე აფეთქება დაფიქსირდა ხმელინსკის ოლქშიც. დაიბომბა სუმის ოლქის სასაზღვრო დასახლებები. უკრაინის გენერალური შტაბის ინფორმაციით, ბოლო 24 საათის განმავლობაში ფრონტზე სულ 73 საბრძოლო შეტაკება განხორციელდა. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ეს სისტემებმა ყირიმში, აზოვის ზღვის თავზე, კრასნოდარის მხარეში, ბელგოროდისა და როსტოვის ოლქებში 28 უკრაინული დრონი გაანადგურეს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის განმარტებით, შტატები მათი იარაღით კრემლზე დარტყმის უფლებას არა, თუმცა საზღვართან ახლოს გამოყენების უფლებას იძლევა. რაც შეეხება ომში მყოფი ქვეყნის დახმარებას, საფრანგეთი უკრაინას მირაჟ 2000 ტიპის მოიერიშე თვითმფრინავებს გადასცემს და უკრაინელ პილოტებსაც გადაამზადებს. სომხეთში ერევანთან ახლოს ბენზინგასამართის ადგური აფეთქდა და შავდა 7 ადამიანი, ორის მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა. აფეთქებამ გამოიწვია მასშტაბური ხანძარი. ცეცხლის ხრობის პროცესში ჩართული იყო 30-ზე მეტი სახანძრო ეკიპაჟი. სომხეთის შინაგან საქმეთა სამინისტროს განმარტებით, მომხდარი სავარაუდო მიზეზი თხევადი აირის ავზის აფეთქება გახდა. ტორნადო ამერიკის შეერთებულ შტატებში, სტიქია მიჩიგანის შტატში მნიშვნელოვნად დააზიანა ინფრასტრუქტურა, მათ შორის საცხოვრებელი სახლები. დაიღუპა ერთი მცირეწლოვანი, არიან დაშავებულებიც. მსხვერპლი ძლიერი ქარის შედეგად წაქცეულმა ხემ გამოიწვია, რომელიც საცხოვრებელ სახლს დაეცა.
Daisev Sakartvelos Saburtalos rayonshi kidev erti mosasonebelis tsivtse moiqo Panaskertelisa da Tsitsishvilis kuchebis mimdebare tskveris rehabilitatsia dasrulda. 3400 kvadratul metr partobze ganaxda damontajda qvela shesabamisi infrastruktura moiqo satrenajoro da sabavsho gasartobis zonebi kanatebisa da sarzqavi kselebi. Daitesa Balakhi da dairgo 232 svadasva jishis khemtsenari aseve ganaxda sportuli moidanits. Я обсхороп ам сахში და თავიდანვე კი რო დაიწყეს ჩვენი მოსაზრებები ყველაფერი რაც რასაც ვიჩოვლი ვიყავით აქ ადრე იყო გაკეთებული ისეც უთხოვეთ რომ გაეთვალისწინებინათ იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი კუთხეები გქონდა სადაც სულ ვიკრებებოდით ისე მეზობლების განწყობა რაც ვიცი ყველა ძალიან კმაყოფილია პრიორიტეტი არის რომ ყველა რეკრეაციული სივრცე იყოს მოწესრიგებული და გამწვანებული. დავასრულეთ ფანასკერტელზე არსებული სივრცის რეაბილიტაცია, სადაც მოეწყო სარწყავი სისტემა, დაიგო რულონული ბალახი 270-მდე ხემცენარე დაიგო და ასე ყველა თაობისთვის, ყველა თაობის ბავშვებისთვის არის გასართობი და სხვადასხვა სათამაშო ატრაქციონები, ასევე მოხდა საფეხბურთო მოედნის რეაბილიტაცია. ეს ყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია სხვა სიახლეებს შეგძლიათ გაიცნოთ ჩვენს ვებგვერდზე რუსთავიორი წერტილი ჯიმია მდგემ შუდაბებით ეთერსკი განაგზობს ბიზნესი რუსთავიორზე.